ლობარაშვილის ღამის შოუ და პირველ რიგში მინდა სოლიდარობა და მხარდაჭერა რა თქმა უნდა გამოუცხადო აქციებზე უკანონო დაჭერილ ახალგაზრდებს და მალე სამშვიდობოზე გასვლა უსურვო. და მე დარწმუნებული ვარ, ეს ასე მოხდება, ასევე მე და ჩემი მეგობარი, რომელიც ახლა იქ იმყოფება, მოვიკითხო რეზო კიკნაძე, მიყვარხარ და იმედია მალე გამოხვალ შენს და ყველა პატრონაჟს. მოკლედ აქციები გრძელდება მეგობრებო, ასევე იმართება სხვათა შორის სხვადასხვა სფეროს თუ ჯგუფის წარმომადგენელთა მარშები, ხო? ანუ აიტიშნიკების მარში, ფეხბურთის ფანების მარში, ინტელექტ კლუბის წევრების მარში, მაგალითად, საბურთალოელების მარში, მასწავლებლების მარში, გურულების მარში და ნუ ასე შემდეგ. ხო და სხვადასხვა ადგილიდან იწყება ეს მარშები და ბოლოს ყველა რუსთაველზე იკრიბება. მაგრამ ჯერ სათხართ. ჯერ სათხართ. ყველაზე მრავალრიცხოვანი მარში გველის წინ. უმუშევრების მარში. მან უნდა ნახოთ რამდენი ადამიანი. სხვათა შორის ყური მოუყარი რომ 31-ში 12 საათზე იგეგმება თოვლის ბაბუების მარში. ასე რომ თხილად იყავით და გირჩევთ სპეცნაზი დააყენოთ პარლამენტის საკვამურებთან. მაგათ ეგრე იციან. დავით იმედია ბოლოს იქნება ოცნების მარში ხელისუფლებიდან. ნახოთ. იმედმა გაავრცელა fake news-ი ერთ-ერთი აქციის მონაწილეზე, რომ ის ჯერ აიტიშნიკების მარში მონაწილეობდა და მერე ფეხბურთის ფანების მარში. ანუ ერთი და იგივე ადამიანები სხვადასხვა მარშებში მონაწილეობენო. კაი, დავიწყოთ იქიდან რომ ეს არის ფეიკი. მაგრამ სულ რომ მართალი იყოს, რატომ არ შეიძლება ერთი ადამიანი მივიდეს სხვადასხვა მარშებზე? გამაგებინეთ. ბოლო-ბოლო იქნებ საბურთალოელი ვარ, წარმოშობით გურული, განათლებული, ბარსას ფანი, რომელიც კარგად ფლობს კომპიუტერს. რა პრობლემაა? რა, ყველგან კალაძე მაიტასა სხვათა შორის იმედის ფეიკი და გამძაფრა კიდევაც. სხვადასხვა მარშებში ერთი და იგივე ხალხია და ძალიან სწრაფად იცვლიან ტანსაცმელსო. მარტო ტანსაცმელს კი არა ჩემი კახი, ზოგი სახესაც იცვლის. მე პირადად მე დავინახე სხვადასხვა სახის ადამიანები როგორ მოდიოდნენ სხვადასხვა მარშზე. გაგიჟდება კაცი უკვე რაღაც არ კადრულობს ეს რადიკალურია ოპოზიცია და ხალხი. კახი ერჩევას მოწი. ნუ უყურებ იმეს და ნუ იმეორებ. გეუბნები. ეხო ხედავ რა, 1000 უაზრობას გათქმევინებენ. და თუ მაინც გინდა რომ იმეს უყურო და გაიმეორო, უყურე ცეკვავენ ვარსკვლავებს და ის გაიმეორე. პამპარამ პამ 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 პამპარამ პამ პამ. ცოტა სიტუაციაც განიმუხტება. მეტი ხალისი გინდა, ისეთ ანსაცმლის გამოსვლას შევი შენ კახი. გაგიკვირდება და მე ხალხი ვიცი, სწრაფად რომ პოლიტიკურ ორიენტაციას იცვლის. პრინციპში შენ ეგ არც უნდა გაგიკვირდეს, ხო ესე? ბიზნესის წარმომადგენლებმა საერთო განცხადება გაავრცელეს, სადაც კრიზისიდან გამოსვლის ერთადერთ გზად ახალ არჩევნებს და აქციებზე დაკავებულების გათავისუფლებას ასახელებენ. ამ განცხადებას უკვე სხვათა შორის 1000-ზე მეტი კომპანია შეუერთდა. არა, ოცნება ხედა, ხალხმა ზურგი გაქციათ, ეხლა ბიზნესმა ზურგი გაქციათ. კაცო, მალე ნორმალური დამლაპარაკებელი შეიძლება აღარ იყოს უკვე თქვენთან ქვეყანაში და მე რა უნდა ქნა, დასხერით მე კედელთან და იმას ელაპარაკეთ. მაგრამ თქვენი ამბავი რო ვიცი, კედელი ზურგს გაქცევთ მე ალბათ. რა ვიცი. სპეცრაზმელები და პოლიციელები მთელი დღე რომ აქციაზე არიან, რა თქმა უნდა, მათაც ჭირდებათ ხო ესე არაკვება. ამიტომ გამოცხადდა ტენდერი სპეცრაზმის და პოლიციის ლანჩზე. მაგრამ არც ერთმა კომპანიამ არ მიიღო ტენდერში მონაწილეობა. მაგრამ იცით რა არის? არაუშავს რა, ნუ გეშინიათ. გამოჩდება კაცო რამე, გამოჩდება მაგალითად კუსნაე ტოჩკა. შენერ გენერალს აკეთებს სამზადებს. მოკლედ ამიერიდან რუსთაველზე იდგებიან მოშიებული სპეცრაზმელები და თავისუფლებას მოშიებული ხალხი. ეგეთი რეალობაა. სალომე ზურაბიშვილი გამოვიდა ევროპარლამენტში, ძალიან საინტერესო გამოსვლა ჰქონდა, სადაც დაწვრილებით ახსნა თუ როგორ გაყალბდა არჩევნები, რომ მოკლედ მთავრობა არაკონსტიტუციურია, რომ რუსული სტილის სახელმწიფოს აშენებს და ასე შემდეგ რა. ამაზე რა თქმა უნდა გადაირივნენ თურმე ევროპელები. თურმე გამოვიდნენ წყობიდან და ისი ახშფოთნენ, რომ სულ ასე იცახდნენ. მაინც რა ტემპერამენტიანი ხალხი ეს ევროპელები. გრევეთ სოფტებიან ხოლმე. სალომე ისიც კითხვა სხვათა შორის, რომ ზოგს არჩევნებ უბანზე პირადად ნახე ძალადობაო. ავდექიო, დავრეკეო შესაძლოა მინისტრთან და არ მიპასუხაო. და მართალია. არ პასუხობდა გომელაური. ან თუ პასუხობდა, ასე პასუხობდა. აბონენტი გამორთულია, ან გასულია მომსახურების ზონიდან, ქალბატონო პრეზიდენტო. ისე რა ეკნა ხა გომელაურსაც? რა ეკნა? აქედან პრეზიდენტი ურეკავდა, იქიდან საარჩევნო უბანზე გაგზავნილი მოძალადე.
და ორივეს ხო ვერ უპასუხებდა. რთულია. ზურაბიშვილმა ევროპარლამენტარებს უთხრა ყველაფერი ერთი პარტიის კონტროლქვეშაა. 3 ტელევიზიის გარდა, საიდანაც 2 ფინანსურ კრიზისშიაო. ახლა რა ვქნა? არის და არის, რა გავაკეთო? ახლა იდარდოს იმ 2 ტელევიზიამ. კაცო, ყველაფერზე მე ხوار ვიდარდე. კაი, ცოტა ხანი ვიდარდებ და დაგიბრუნდებით მაგრამ. ბოლოს შვენს პრეზიდენტს ფეხზე წამოუდგნენ ევროპარლამენტარები და ისე უკრავდნენ ტაშს. ნახოთ თუ შეიძლება ეს ვიდეო. ამაზე მამუკამდინარეზე თქვა, აი ხა დიდი ამბავია, სულ რაღაცა რამოდენიმე ათეული დეპუტატი უკრავდა ტაშსო. მართალი ხარ მამო? აი ხა ნახეთ მართალი ხარ. ეხა ეგ რა ტაში იყო? აი რა ტაში იყო ეგ? ტაში იყო აი ეს. აი ძმაო, როგორი ტაში ეკუთვნის ნამდვილ და ჭეშმარიტ ლიდერს. ტაში არის ეს. როგორც იცით, მომავალი პრეზიდენტი 300 ხმოსანს უნდა აერჩია, მაგრამ მხოლოდ 225-მა ხმოსანმა მოახერხა პარლამენტში მისვლა და ხმის მიცემა. ამ ხმოსნებიდან ერთადერთი ადა მარშანია წავიდა წინააღმდეგ და ცარიელი ფურცელი ჩააგდო ყუთში. ქალბატონო ადა. აი ეგ არ უნდა გეკნათ, აი ეგ არ უნდა გეკნათ. თორემ შეიძლება მომავალი ხელფასი გაგიკვირდება და ცალიერი ფურცლებით აიღოთ. ადა მარშანია მოცნებას შეუდიაგდება სხვათა შორის მოულოდნელად. იცით რა არის? არასწორი კანდიდატი ყავთ და სხვა უნდა აგირჩიოთო. ნუ ლოგიკურად ეხა კითხეს მარშანიას კი, მაგრამ ვინ უნდა აგვირჩიო? და მარშანიამ, ნუ რა ვიცი, აი თუნდაც ნებისმიერიო. ესეც პასუხია. ამ არჩევნებზე ყველაზე სასაცილო იყო ხმის დაცვის პროცედურა, ხო? ერთი კაცი ურნიდან სათითაოდ იღებდა ბიულეტინებს და კითხულობდა თუ ვის მისცეს ხმა. ანუ აი იმ საწყალ კაცს 224 ჯერ წააკითხეს მიხეილ ყაველაშვილი. სახში რომ მისვლა ცოლს უკითხავს რა შეჭამო და ამან ეგრევე მიხეილ ყაველაშვილი. აიკვიატა უკვე. რა დღეში ვარ. თავად ყაველამ განაცხადა მე რეცეპტად მოქვს წარმოდგენილი როგორ უნდა შევამციროთ პოლარიზაციო. აი შეკაი ადამიანო. ბიჭო, პოლარიზაციის შემცირება თუ შეგეძლო. აქამდე სად იყავი? აი სად? თუ მაინდა-მაინც ის რეცეპტი ახლა ორბელინების სასახლეში დევს და ხელი არ მიკისდებოდა აქამდე. ალბათ ისე მე რო კითხავენ, რატო ვერ შეამცირე პოლარიზაციო, ვიტყვის, ბიჭო, რაღაცნაირი ისეთი რეცეპტი იყო რა, აი, ექიმის ხელი იყო ძალიან გაკრული და ვერაფერი ვერ გავიგე. დამარხლება ყველაფრის არსებობა. ამასობაში ევროპა აპირებს, რომ ქართული ოცნების წევრებს დაუწესოს სანქციები, მათ შორის ისეთი სანქცია, რომლის მიხედვითაც ოცნების წევრები დიპლომატიური პასპორტებით უვიზოთ, მოკლედ ვეღარ ჩავლენ ევროპაში. თქვენ კაი ხალხო, აი რა გინდათ ბოლო-ბოლო გამაგებინეთ. ბიჭო, დიპლომატიაში ერთი პასპორტი გაქონდა დარჩენილი და იმასაც კარგავთ. აი რატო? აი ეს ევროპას გადამრევს. ბიჭო, ჩვენ ამ ხელისუფლების შეცვლა გვინდა და თქვენ საზღვრებს უკეტავთ კაცო. გადავიდეთ ევროპაში და მერე დაუწესეთ სანქციები საქართველოში დაბრუნებაზე. ამაზე ყობახიძემ რაღაცნაირი სიმწრის ოპტიმიზმით განაცხადა, მერე რაო? ჩვეულებრივი პასპორტებიც გვაქვსო კაცო, რა პრობლემაა? ბიჭო, გასაგებია რომ ჩვეულებრივი პასპორტებიც გაქვთ. მაგრამ ჩვეულებრივი პასპორტი ჩვეულებრივი ხალხის რიგში ხო უნდა დადგეთ მერე. აი ეგ რამდენად გაწყობთ? აი მაგალითად გაწყობთ რომ უпростоრეთ აი ჩვეულებრივ ხალხთან დგომას რამდენად გარისკავთ. აი ეგ არის. ყობახიძემ კიდევ ერთხელ გამოვავლინა სიმწრის ოპტიმიზმი და განაცხადა მეგობარი ქვეყნებიც ყავს ევროპაშიო, სლოვაკეთიო, უნგრეთიო, მოლდოვა, იტალია და ესპანეთი, რომლებიც სანქციებს ხარს არ უჭერენო. არ უჭერენო. ну რა თქმა უნდა მეორე დღესვე მოლდოვამ, იტალიამ და ესპანეთმა უარყო ყობახიძის ნათქვამი, რა სისულელეა კაცო, ჩვენ ხარს უჭერთ სანქციებსო. მოკლედ აი როგორ აი ყობახიძეს თითქოს ახაც აი ფუფულა კუდიაკლია, თორემ რაც ესიზმრებოდა, ისელანდებოდაო სუფთა ეგ. აი სუფთა. სიმწრის ოპტიმიზმი მთელ ქართულ ოცნებას მოედო და გვიმტკიცებენ, უпростоრეთ ერთმანეთს უმტკიცებენ, რომ 20 იანვარს ტრამპის ინაუგურაციის შემდეგ სანქციებიც მოგვეხსნება და ყველაფერი კარგად იქნება. კაი გავიგეთ ეგ. მაგრამ ხალხო რა დროს ტრამპია, ან რა დროს ამერიკაა? 29-ში ისეთი პრეზიდენტის ინაუგურაცია გვაქვს. ამერიკას ჩვენ პრეზიდენტს ელოდება. იქნებ როგორმე დაალაკოს ეს არეული ქვეყანაო ყოველაშვილი. ახლა კი თქვენს წინაშია მიხეილ ყაველაშვილის მთავარი ფანი, რეპერი ტიტუშონკა.
გირჩევ შემეგუ მოვედი დიდი ხნით შუს დაბოხმოს პასუხობ ძეს კი ხმით წავიდა შენთან ვარ რეკეტა წრიპად და სმეტანან ნამდვილად მიყვარს ჩემი ქვეყანა ყაველა პრეზიდენტია არავინ ყავს ბადალი ფეხბურთელი კაცი გახდა ქვეყნის თავერზარდალი იცის 1 2 3 იცის ლუცი კენტი ნატად ნიჭიერესია ჩვენი პრეზიდენტი ტიპი პაჩსი მეფეა კაცი გახდა ამხელა სოლოლა კელმა ხვდაება მთავად დაასახელა კაცი მართლა დაიღალა ქვეყანაზე ფიქრით იცის სამშობლოს ხალხს რომ არ ჭირდება წიგნი რუსულ საქმეს ვინც აკეთებს პასპორტივი ვერ ვეცი დამეთახმე მეტი ყაվել იმის დედას აქტიური ჩხუბია თუ კამათია გინება ხო უკვე მისი სავიზიტო პარატია ამის დედაც იმის დედაც აი უკვე დამეწყო გუში ხელი ჩამოვარდვი ალბათ მეც გადამედო შენი ფოლოვერი ვარ სულ შემგვედით მიკულე კიდე კარგი მოიგე ძალიან მინერვია ვისაც შენთან შეეშალა დაიმალა ლოგიში იმან უკვე ინანა მოიხადა გოდიში ხო იცი რომ ჩვენი ძმა ხარ მაგრამ გვევასები ყველას ეს სიმღერა შენ კი წვენი დავასტარი მგონი ბერას ჩვენ და თქვენ შორის ვისაც შენარევასები ქვეყნის გარეთ გარიცხე ამ სიმღერას თუ მოისმე 5 ლარი ჩარიცხე უეჭველი შენზე არის ქართველები ძმობა დობა ბარემ საქმეც მოვილიოთ ჩაიწერე პირადობა 001 761 63 და 48 ძმობას გაფიცებ არ და გავიწყდეს საქართველოა ჩაწერე ძმა შენი ულვაშიც ისეც მინდა როგორც ოცნების ანკარა წყარო ოპოზიცია დოს დაუწიებ თხილად იყავი შენ აპოზა საპროტესტო აქციას შეუერთდნენ ილია და აკაკი. საფირუზ ხმელეთ ზურმუხტო ჩემო სამშობლო მხარეო მთავრობა კმაყოფილი გყავს ხალხი კი მგლოვიარეო გაუბრაზებულ არ მგოსანი ხელისუფალის ქცევითა როგორ ერთობა ქუჩაში ახალგაზრდების ცემითა ვარდს და გვპირდა და უეცრად ხელში შემოგრჩა ეკლები ცოცხალ ხალხს შენ გააჩერებ ჩვენც ვეღარ ვითმენთ ძეგლები ჩვენის თანა ბედნიერი განა არის სადმე ერი ძალადობის გარემოში აღარ დაგვრჩა ნეკნი მრთელი ხალხის მოთმენის ფიალა თან და თან უფრო ივსება ჩემო სამშობლო გილოცავ რომ გეღირსა გაღვიძება მტერი ბევრი ყავს ქართველებს შურით გმინავენ ოხრავენ ასე ერთად თუ დადგებით მეორედ ვეღარ მომკლავენ არ მახსოვს ხალხი ქუჩაში ამდენი გამოსულიყო ბედნიერი ვარ ვიპოვე აქ არის ჩემი სულიყო რუსთაველი სულ სავსეა თქვენ კი არ ვიცი რა მოგდით იმედის დრონის კადრებში მარტო ჩვენ ორნი გამოვჩნდით მესმის სანატრელი ხალხთ ბორკილის ხმამტვრევისა
მადლობა ღმერთს საქართველოს ეს თაობა რომ ეღირსა ახლა როცა თქვენ გიყურებთ ჩემი თავი მახსენდება ვიცი გული სამშობლოსთვის საგულეში არ ჩერდება ის ვინც ქვეყანას ამონებს თავი გონია ჭკვიანი ამის გულგრილად შემყურე კაცია ადამიანი ხოლოდ ამას გთხოვ ქართველო ქართველი შეიყვარეო გახსოვდეს რომ საერთოა ჩვენი სამშობლო მხარეო დღეს განათლების სისტემა მომცემი არის არაფრის არც შენსას აღარ სწავლობენ არც მე ვუნდი ვარ არავის ხელისუფალს განუზრახავს რომ სულ მალე მთელი ერი იყოს კვლავაც რუსეთიდან მართული და მადლიერი ყოვლის მთმენი ვით ჯორცხენი მაგრამ სულ სხვა გზაა ჩვენი ვიყოთ თავისუფლები და ევროპულად ბედნიერი ჩემო კარგო ქვეყანავ რაზედ მოგიცხენია ახლა თუ არა უწყალოს მომავალი შვენია აზმყო თუ არა გვწყალოს მომავალი ახლა კი გადაცემაში სტუმრის დროა გთხოვთ მიესალმოთ მსახიობი და რეჟისორი კახა გოგიძე. ხნედ ძალიან კარგი მედგრად ურყევად #მედგრად. არა იცი რა არის? მე კი ძალიან მიხარია რომ ჩემთან შოუში ხარ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გადაღებებზე შესაძლოა ბევრჯერ გვიჩხუბია. ბევრჯერ ერთხელ ვიჩხუბეთ, მაგრამ ისეთი რომ რა ბევრჯერ ჩხუბზე უფრო ტიპირა ვიწექი მაგრამ. ძალიან მაგარი იყო შენ რომ მეუნებოდი ხოლმე, აქედან დამარტყი, იქიდან დამარტყი ესე. ხო და ნუ ეხა ისეთი დროა რომ ისეთი დრო მოვიდა, როდესაც ხო ყველას რაღაცა თითქოს გადადებული გვაქვს ხო ყველანაირად მეორე იმაზე კი არა უკვე მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსეა პრიორიტეტად ჩვენთვის უშუალოდ ჩვენი პროფესია და ნუ ცალკე გაფიცვები, ცალკე ამბები. როგორ ახარ მოკლედ? არ ვიცი, აი რა ხდება შენს ხნედ მედგრად და იმედიანად რა, ოღონდ არა ტელევიზია იმედიანად. ადამიანურ იმედიანად და აი რომ უყურებ აი ამ ერთიანობას, აი ამ მარშებს ესე ვთქვათ. ძალიან მიხარია და წმუნდები იმაში რომ არ არსებობს, ვერ გაგვტეხავს ვერავინ და ვერაფერი. ხა ისედაც ისტორიასაც რო გადავხედავთ, ხო? ჩვენი ერთ-ერთი თვისებაა ქართველების, რომ არ ტყდებიან რა. არ ტყდება რა, მორჩა და გათავდა რა. ხა რაც არ უნდა წნეხი და აწამოდა, ურტყად და ხოცო, აი რა, არ გამოვა აქედან არაფერი, ასე რომ ხოცებო დროზე მოეგეთ გონს და გეთ. მოკლედ რა და კონკრეტულად. არის ხოლმე, ხო იცი, რაღაცნაირად მაინც ადამიანების გარკვეული ჯგუფი არის, ვინც ფიქრობს, რომ დაიღლებიან. აი გოგა ხაინდრავამ თქვა, ისეინად კაცო რამდენიც გინდა რა პრობლემა არისო, ასე ვთქვა და შენ როგორი რა მოლოდინი გაქვს შენ? ბიჭო, ეგენი იღლებიან ეგეთი მაგათთვის მარადიული რაღაც ღირებელი ბულებები და ფასეული ხო არ არსებობს რაღაც სამშობლოს იყო. ეგენი იღლებიან რა, ეგენი აკეთებენ ასე ჭირდება საქმეს ძმას პონჩი გამოდიან ყველგან თუ გამოსასვლელი ხა მაგათთვის უცხოა რაღაც რეალურად ისეთ პატრიოტული გზნობები და აი სამუშაო რეჟიმში შეუძლიათ პატრიოტობა ითამაშონ და როდესაც ადამიანი გულწრფელად აპროტესტებ რაღაცას ხომ ან დაღლა არ არსებობს გამორიცხულია რა ეხა რეალურად მართლა უნდა იყოს ადამიანი პატრიოტი რომ მიხვდეს მაგას რომ არა ეს ხალხი არ დაიღლება მორჩა და გათავდა და ეხა მაგათ რაც უნდა იფიქრონ რა ეხა ერთი ანეკდოტი როა ხო იცი კაცი შედის სახში და ისინი რო ყრია თავის ცოლის
ფეხსაცმელი და დიდი ფეხსაცმელები რო ყრია და არა რო იწვის და მე იქით გაუყვება, იქით საცვლები თავის მეუღლის, აქეთ ვიღაც არა და ნელ-ნელა საძინებს და რო შევა და როგორ არა მაგიზე აი ეგრე დაგემართებათ რო იძახი დაიღლებიან იმას არა და როგორ არა უცებ აღმოჩნდებით რომ წვიმენში ხართ უდიპლომოთ რასაკვირველია და რაღაცა ეს ხო შემიძლია რა თქმა უნდა შეგიძლია მე მგონი აუცილებლად აი ასე ხო და ცოტა ენერგიაზეც მოვალ და ასე რომ ეხა მაგათ რაც არ უნდა ილაპარაკო ხო ყურადღების მიქცევა არის აი ძალიან დიდი სიბრიყვე უკვე რა აი ხა დღეს მონოლოგში ვსაუბრობდი ტრამპზე იმიტომ რომ ვიცით ხო ყველამ რომ ეს თქმულა ბერჯერ ნუ ხა პატარა ქალაქია და ზოგი რამე ტელევიზიიდან არ გაგვიგია და ესე სადღაც მოვისმინე და ასე შემდეგ, თუნდაც ჭორის დონეზე. მაგრამ არის განცხადებები უშუალოდ ქართული ოცნების, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ აი ტრამპი მოვა და ნუ ასე შემდეგ, რომ მე ყველაფერი დაალაგდება და ასე შემდეგ. მოგეთ ჭორის დონეზე ის არის, რომ ოღონ ტრამპის მოსვლამდე გაუძელით და მე ყველანი კარგად ვიქნებითო და რაც ვიცით ოფიციალურად არის, რომ გამოდიოდა კობახიძე და ამბობდა, რომ აი როგორც კი ტრამპი გახდება, მე ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში გადაიხედება სიტუაცია, მოტივები, რაღაცა და ნუ მოკლედ აი თითქოს 20 იანვარი არის რაღაცა ვადა, რომლის მერეც უკვე ნუ გამორიცხულია რამე და შენ როგორ უყურებ ტრამპის მოსვლას ამერიკაში პრეზიდენტად და ჩვენთან მიმართებაში რას ფიქრობ აბა მაინც ქართული ანდაზა გამახსენდა წყალწაღებული ტრამპს ეჭიდებოდა და რა ტრამპი ბიჭო რეიგანი რო გააცოცხლო და კოცი ვარ გადაირტყა საექ სვირინგი ეგეც ვერ უშველი სამად ой კოც არ არსებობს ვინც არ უნდა მოვიდეს ვინც არ უნდა დაგიჭიროთ მხარი ქართველი ხალხი არ გატყდება ეს დაამტკიცა ისტორია ეს ისტორიამ დაამტკიცა და ყველა ვინცო ჯალალედინი და მურვან ყრუდა და აღა მაჰმად-ხანი და სხვა ვერაფერ ფეხები ვერ მოჭამა ძირში იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქართველები ვართ ეგენი არ არიან აი ზუსტად ერთ-ერთ ქვეყანაში აღარ ვიტყვი რა ერთ-ერთი ჩვენი დამპყრობელი საფლავზე ვიდექი, ну, იმიტომ არ ვამბობ, რომ ზუსტად ვიცი, რომ მიყურებენ, იქ ვიმუშავე რა, მიყურებენ და არ მინდა რომ ეწყინოთ. იმ ადამიანს ახე საფლავზე ვიდექი და ესე ღიმილით ეუბნებოდი, რომ ჩაძაღდი, დალპი, მოყდი, აღარ ხარ. მე კიდე ვარ გურჯი, ვისი განადგურებაც გინდოდა და მე მოდიოდა დედაზე საუბარი ძირითადად. აი ესე, ახლა ტრამპი არა, ვინც არ უნდა მოვიდეს. ტრამპიც რომ მოახა, ამათ გონეთ, რომ ამათგენ იქნება. ну სისულელეა რა. აი, ისე სხვათა შორის, მოდი, პრინციპში გვერდი-გვერდ არიან, სადაც ტრამპი იქვე ყაველაშვილი. ხო და ყაველაშვილზე მაინტერესებს, ანუ ტაქსში ვიჯექი იმ დღეს და ტაქსის ღოლი მეუნება, რომ ისე რა ქვია. ბიჭო, ესო აიო, ყაველაშვილი და აიო, სუფთა ჩცდას ამბავიო და მეთქი რა პონჩი მეთქი და აიო, სულიკოსნაირი პრეზიდენტი არის და რაღაცა. ანუ სხვადასხვა კატეგორიის და სხვადასხვა ტიპაჟისგან გამიგია სხვათა შორის ეგ შედარება და შე როგორ ფიქრობ? მიტყდება და. კეთის რა უნდა? ანუ ხო შეიძლება რომ მაგოგო აღარ წეროს სცენარი. არა, მე გონია რომ რაღაცა მაგიაა და რასაც წერს მე რომ ახდეს და იქნებოდა რომ აღარ წეროს, მე ცოტა ხანი გვეშველოს. მე ცოტა არ იყოს მიტყდება. ქართული სიმსონებია შეცეთა. დამიკნინეს პერსონაჟი. რა, ჩემი პერსონაჟი არის ჰეგელი მაგასთან შედარებით და ყოველ შემთხვევაში არ ადინებს რა იმ კანონ პროექტის რაღაცა მაგან ვიღაცა იმას ტყვანის დედას არ იძახეს რა ეხლა ჩემი პერსონაჟი და ცოტა მაგაზე მეტად განათლებული დიპლომი აქვს. მე ხო ვიცი და ჩემ პერსონაჟს დიპლომი აქვს სულიკოს. კი კაცო, მაგრამ და ხალხს უყვარს კაცო. კაი, ის კითხვაც უნდა დაგისვა, რასაც საშუალო სტატისტიკური გამლელი მეკითხება ხოლმე, შენი აზრით რო გაგრძელებული იყო შეცდა ვინ მოიგებდა არჩევნებს? თუ ვიცოდე შობელძაღლი ვიყო რა, კეთის რას გავუგებ, ხო? აი გამორიცო, არ ვიცი. ხო, აქაც რა, რატომაც სულ შენ გადაცემაში მიწევს ხოლმე ამის თქვა? არ ვიცი. ვინ გაიმარჯვებს? არ ვიცი. არის. მე ერთი ვიცი, ვინც არ უნდა გაიმარჯვოს. არა, როგორც მიდიოდა თვითონ. მაგრა გაუსწორდება ხალხს. აი თვითონ სერიალი როგორც მიდიოდა, აი მან როგორ გძნობდი, საითკენ მიდიოდა ამბავი, ეჭვიც არ გაქვს? მართლა არ ვიცი. ვის გინდოდა რომ მოიგო?
თავისთავად ცხადე ახლა მე როგორც მსახიობს მე მინდა რომ მოვიგო რომ რაღაცა მომწოს კანცელო პრეზიდენტის როლში ხო ყოფნა. რა სულიკოს ხაზი რაღაცა მომწოს მაგრამ იცი რა აქ ახლა მარტო ჩემი სურვილი ხო არ არის გასათვალისწინებელი მაყურებელია ხალხია და რომ თავარი ახლა ვინც არის დედა დედოფალი კეთი დევდარი რასაც გადაწყვეტს ესე იქნება მორჩა და გათავდა რა იცი რა ახლა ჩვენი პროფესია რეჟისორების დრამატურგების ძალიან დიქტატორული ახლა რა უდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს და არ არის გასაკვირი ჩვენ რასაც ვინებებთ ესე იქნება იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ სამყაროს და ნახოთ რა არ ვიცი არჩევნები ხომ მოვაწყოთ ხო ისე რახან შეეხეს სფეროს ხელოვნებას და კონკრეტულად სამსახიობო სფეროს როგორ უყურებ ამ პროცესებს ანუ თვითონ რამდენად მაყოფილი ხარ რამდენად თვითონ როგორ შეაფასებდი იმ პროცესებს თუნდაც ის რომ გაიფიცა ძალიან ბევრი მსახიობი ის რომ აქტიურად აქციიდან ინტერვიუებს იძლევენ იქარიან და იცი რა ძალიან მიხარია ეს ყველაფერი და ერთ რამეს აღნიშნავ ყველა მე ჩვენ საქმეს პროფესიას ვერ დავარქმევდი იცი ეს არის ცხოვრების წესი ხო ხა მე ნამდვილად შემიძლია ვთქვა იმიტომ რომ დავიბადე გავიზარდე ამ სფეროში ვარ ხო ეს არის ცხოვრების წესი აი პროფესია ამით პროფესიებს არ ვაკნინებ რასაკვირველია მაგრამ აი პროფესია შეიძლება ცოტა ხნით შეაჩეროს ადამიანმა იმიტომ რომ რასაკვირველია გაცილებით მძაფრი მოვლენები ვითარდება დღეს საქართველოში მაგრამ აი ცხოვრების წესის გადადება ძალიან რთულია მაგრამ ეხლა ისეთი პროცესები მიმდინარეობს რომ ჩვენი სფეროს ხალხის უკვე მიხვდა და აი ყველაზე ბოლოსაც შეიძლება პური მოიკლოს, წყალი მოიკლოს, ყველაფერი მოიკლოს, მაგრამ აი ამ შემოქმედების გადადება ძალიან რთულია, მაგრამ ჩანს, აი თუნდაც მაღაზე უნდა მიხვდეს ახლა. ხა ხოცი ვერაფერს ვერ მიხვდება, მაგრამ ადამიანი უნდა მიხვდეს, რომ აი ცხოვრების წესს რომ გამოცული და გადადებ, ესე იგი ძალიან სერიოზული პრობლემის წინაშე ვდგავართ რა. მე პირადად ხო? აი თუ ვერ წარმოვიდგენთ რა, ხა აი ლომკას ვიტყვი რა. ისე მენატრება სპექტაკლების დადგმა რაღაცა აი რა ქვია ჩვენი გიორგი რო იტყვის ლიფონავა დავიწყეთ გადაღება და აღარ ისე მენატრება აი გიჟგავარ უკვე აღარ ვიცი მაგრამ რა ვქნა ზუსტად ვიცი მე თუ არ ვიდექი იქ სადაც დღეს დგას ჯანსაღი ნაწილი ჩვენი ქვეყნის თუ ვინმე ვერ დგას მე იმათ რასაკვირველია არ ვაყენებ ჩერდილში ხა რასისულელი შეიძლება ადამიანს უფრო ფიზიკურად არ შეუძლია ხო იქ რომ არ ვიდგეს ზუსტად ვიცი რომ ვეღარასოდეს ვეღარ გავაკეთებ ამას უბრალოდ ვეღარასოდეს ვეღარ ჩემი ცხოვრების წესი დამთავრდება რა და ამიტომ თუნდაც აი ეს ეგოისტურად რომ შევხედო ამ ყველაფერს რა თუმცა ხა ყველაზე მთავარი რასაკვირველია ჩვენი სამშობლოა ხო არ მინდა რაღაც პათეტიური გამოჩნდება იქ თუ არ ვიდექი მე ვიცი რომ ხვალ და ზეგ აღარ მექნება აღარ იქნება ის რისთვისაც უნდა ხარობდეს ადამიანი აბა ქვეყანა რად გინდა ხო სადაც უნდა გიხარობდეს სადაც უნდა შემოქმედებით იყო დაკავებული სადაც უნდა აკეთო ის რაც შენ გიხარია და რასაც სხვას მიანიჭებს სიამოვნებას რა რაღაც მიტინგი ჩავატარო არა რატო ეგრე ხა ისეთი დროა ყველა ქუჩაშიც რომ მოისმინო ორი ადამიანის საუბარი რომელიც მიდის შეიძლება ისიც მიტინგად მოგეჩვენოს ხო რა მაგრამ ხო ეს ტალღა რა და ტყილა აქვს ახლა იმედი რა იქ მავანს მომწონს სიტყვა მავანს ტყილა გაქვთ იმედი არ დავიღლებით იმიტომ რომ ეს იმიტომ კი არა ნავარჯიშებები ვართ გენეტიკური დაუღლელობაა რა აბა როგორ მოიტანა ახლა საქართველოს თავი აქამდე ახლა ამდენი 2000 წლის მანძილზე 2500 ომიზე მეტი აქვს ნანახი ხო ახლა ისტორიკოსი არ ვარო ზუსტი ციფრი თქვა ნანახი ხო ადამიანი ყოველ წელს ომობ კაცო ვაი რო შეხედო და არ დაიღალა და ეხლა რატო უნდა დაიღალოს თან ეხლა მით უმეტეს მოშიებული რობოკოპების ფონზე რა საწყლები და ჟოჟოლი და ნანუკას უნდა ვთქვა რომ ერთი ორი ზემეთ ლობიანით გამოვაცხობინოთ რომ იქნებ ეგენი ჩვენები არიან ზოგი ხომაინც არის ახლა იქიდან რა ცოტა ნაკლებად ირთმეინება რა პატარა ვაჭამოთ ხოლმე რა ასე რომ ხო დარწმუნებული ვარ ზუსტად ეს ისეთი იმედი არ არის რა რომ რაღაცა ვიღაც დავამშვიდო დარწმუნებული ვარ და ყველა იყავით რომ ეს დამთავრდება რა. მალე დამთავრდება ჩვენ სასიკეთოდ და იმათივე სასიკეთოდ ვინც აღარ იქნება ხელისუფლებაში. მაგათვისაც კარგი იქნება რა. რაც მალე გაემიჯნებით ამას. მით მალე გაუშვებთ თქვენ შვილებს სასწავლებლად უცხოეთში. ამას უკვე ქოცებისთვის ვიზახი რა. და მით მალე წახვალთ შოპინგზე
იმაში რა საყიდლებზე თქვენ რო კარგად გაიგოთ საზღვარგარეთ რა ლილოს ჩამთებით რა მით და თუ ესე გააგრძელებთ მე ივლით ისევ იმ წიუმენში რა და რაღაცა ზაპოროჟეცის იმებს ამოიღებენ რა იყო შენთვის ახლა რამდენი დღეა ხო უკვე 22 დღეა ხო ვწდები დღეს აქციების და რა იყო აი ამ პერიოდში შენთვის ყველაზე უფრო როგორ გითხრათ აი ისეთი დასამახსოვრებელი მომენტი გულისხმობ რომ ისეთი ემოციური შეიძლება ან ნებისმიერი რაიმე კრიტერიუმით აი ყველაზე ისეთი დასამახსოვრებელი რა იყო როდესაც ხო რაღაცა დასამახსოვრებელი და აი იცი რა მოდი აღმაფრთოვანებელს ვიტყვი ის მე რაც წაკითხული მაქვს ხო ისტორიაში ის რაც მე თქვა ძალიან ხშირად მომჩვენებია სიყალბედ და აი სადღეგრძელოთო ქართველი უტეხი და რაღაცა ხო ამას ნათლად ხედავ რომ ბიჭო რაც მეტი გამოდის იქიდან მეც ურტყავენ ეს ხალხი უფრო მეტი მიდის და უფრო მეტ წინააღმდეგობას უწევს არ შინდება გესმის ეს უკვე ნათლად ნახე თუმცა ადრეც მაქვს ნანახი ხო 9 აპრილს ჩვენი გოგოები ავტომატიონ რუსებს ესე ეკაჩებოდნენ ბიჭო და აი მაშინაც ხომ აქ ნახი და ეხლაც იგივე მეორდება თაობა გამოიცვალა რა ბოლო რა თაობა გამოიცვალა და პატარები რა ხე ჩემთვის ბავშვები რასაკვირველია საწყენა თავნობა იგივე დუხზე არიან გესმის იგივე იმაზე არიან და მიდიან და რა ვიცი ხა ცოტა ოდნავ გონიერი ადამიანი თუ ხა პურზე გადასასმელი ტვინი მაინც დარჩა ვიღაცას თავში უნდა მიხვდეს რა ხოცებს და საუბარი რომ არ გატყდება არ არსებობს არ გატყდებიან რა ჩივილი ხმლისა ვაჟამშაველას ლექსი ერთ დაჟანგებულ ხარ გორდაო დაგობებია ქარქაში და მოკლედ ასე გრძელდება რა და ბოლოს არის თუ სახელს არ მაშოვნინებ ხმალზეა საუბარი როგორ დავბრუნდე შინაო არის ეგეთი ესე თავდება ეს ლექსი რა ანუ მაშინაც ჩვენი წინაპრებიც რა გარდა იმისა რომ ხალხ აი მტერს ჟუჟავდა და ხოცავდა იმისთვისაც საკეთდა სახელოვანი ყოფილიყო. ეხლა ვიღაცა შეუძლია მოეჩვენოს, მოიცა რა ეგ მოსაჩვენებლად აკეთე. მოსაჩვენებლად, მიდი აბა გააკეთე მოსაჩვენებლად ერთი 60 გაცოფებული ის რომ მოგდებს, რა ქვია, რობოკოპი თან ზუსტად რო იცი რომ ქცემენ. მიდი აბა თუ და შენ გააკეთე საჩვენებლად, ვისაც ეგეჩვენება. დიახ, სახელისთვისაც, სამშობლოსთვისაც და ყველაფრისთვის გაუწევს ქართველი ხალხი წინააღმდეგობას რუსეთს და ყველა მტერს ვინც არ უნდა იყოს. ასეთია ბუნება რა ჩვენი ეს შეძენილი და ნასწავლი კი არ გვა ბუნებაა ეგეთი ხო იცი ჩიხი როგორი რამეა ჩიხი ლაკმუსის ქაღალდია მეორენა აი რომ შეაგდებ ადამიანს ჩიხში იქ ჩნდება ამისი ნამდვილი ხასიათი რა აი ყველაზე წარმოუდგენელი აი ისეთი ადამიანის კი რა შეხედა აი რო შეხედა და შეიძლება ზეგ მოკვდეს რო შეხედა არა ეს ზეგ მოკვდება ეგეთია რომ ყვარყვარეში რამაშვილი არ ეყოლებაო და ახლობით ეგეთია რა აი ექსტრემალურ სიტუაციაში შეიძლება ესეთი გამგელდეს რომ გაგიჟდე და ძირითადად ქართველი ხალხი ეგეთ ჩიხში ისეთი მგელდება რომ შენი და ჩემი მოწონებული და სხვისი აღმაფრთოვანებელი ასე ვთქვათ რა და ანუ აი ამ ყველაფერიდან გამომდინარე როგორ ვფიქრობ ამოვაჩვე რა დათმობაზე თავრობა ამ ჩემ ფეხებს თუ არ წამოვა აი რას ქვია არ წამოვა ისე წამოვა შენი მოწონებული სოფლის מחარუბლებივით ირბენენ აი აქეთკენ დათმობაზე იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახი რა არ გატყდება ეს ხალხი ესეთია ჩვენი ბუნება გენეტიკა ესეთი ყველა აი შეიძლება ერთი შეხედვით მოეჩვენა ფუ ჩვენ ხო ესეთები ვართ ფუ ჩვენ ხო ისეთები ვართ ფუ ჩვენ ხო ესეთები ვართ და აი მე რომ დადგებან მართლა ყველა რომ გააცნობიერებს ქართველი რომ გააცნობიერებს რომ ბიჭო ამის იქით უკვე სულა აღარ არის აი მე ნახე როგორი ხდება ქართველი ეს არაერთ გზის გვაქვს ნანახი ჩემ თაობას ყოველ შემთხვევაში რა იგივე 9 აპრილის მნახველი ვარ და 9 აპრილის მნახველად ბეტერს ჯოხს რო ურტყავდა ის ბიჭი ხო აქედან შეხანდი რას დააკლებ იმას რას დააკლებ და დააკლო მაგ ჯოხმა დაანგრია ზუსტად საბჭოთა კავშირი და ეხლა კოცმაცუნებს კაი რა ჯოხი არ გჭირდება თქვენ რა არც ჯოხი გჭირდებათ არც არაფერი უბრალოდ უტეხი ნება ქართველი ერის დაამსხვრევს ამ რუსების ნასეთკებს მორჩა და მეტი არაფერი ეს всё რა უბედურება ხო და კიდე ხვალ არის მესხების მარში რატომ უსვამ ეხლა ამას ხას საღამოს 7 საათს 19 საათი ხო 7-ია კაცო შემეში კი ეგ არის თუ ვინმე მძიმე აი
ესენი მძიმე კუთხეს იტყვიან ხოლმე, მძიმე ხალხია რა. ოღონდ ამ სიტყვის კარგი გაგებით რა. აი დინჯი ხო რაჭველებზე ამბობენ, აი მძიმე ხასიათი, სვანური ხასიათი ცოტა. ხო. ესეთი მძიმე და დინჯი როგორც არის მესხი. აი ვინმე მომიყვეს მესხებზე ანეკდოტს. არ არსებობს მესხებზე ანეკდოტი. არ არსებობს მესხური იუმორი რაღაცა. არ არის ესეთი მძიმე ხალხი მე არ ვიცი. მე შემიძლია და მაქვს უფლება ამის, იმიტომ რომ დავიბადე და გავიზარდე. მესხი ვარ. თავიდან ბოლომდე. შეიძლება გვარი არ მიწყობდეს ხაც, მაგრამ ახალწლებში დავიბადე და გავიზარდე. ამათაც რომ გამოიყვან, ესე იგი ძალიან ესე იგი დედა გაქვს მორჩა რა. არ არსებობს ემოციაზე დასვა მესხი. შანსი არ არის. თან ყოველთვის ავანგარდში იყვნენ მესხები, მეომრები. სულ წინა ხაზზე იყვნენ ერთ-ერთი ომის ბრძოლის დროსაც, არ ვიცი, ვეღარ მოიყვან მაგალითს ბოდიშ ვიხდი, არა ვარ ისტორიკოსი, მესხები იყვნენ ავანგარდში და გადაიყვანეს, რომ არიერგარდში თუ რომელიღაც პლანგზე რომ თქვენ არ გახსნით, ეწყინათ. და წავიდნენ. გაიგე? აი ეგეთი ხალხია და ხა მესხებსაც რო გააგიჟებ, ხო გეუბნები რა დედა აღარ ყავთ რა. ასე რომ უკვე გვიან არის. ეხლა გინდა წამოვიდნენ, გინდა არ წამოვიდნენ. გატყდება ბოლო-ბოლო რა, ზეწოლას ვერ გაუძლებს ვერავინ. ქართველის ზეწოლას ვერ გაუძლებს. დიახ, ქართველის ზეწოლას ვერ გაუძლებს. აი ზუსტად ჩვენ ეთნოსზე მაქვს საუბარი რა. კი და რა თქმა უნდა, ყველა ის ადამიანი საქართველოში იცი რა არის მართლა აი დღეს ვლაპარაკობდით კიდე მეორე პროექტში, ანუ შენი შუაღამეში საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, თეონა ბაღდავაძე იყო სტუმრად და საუბრობდა იმაზე, თუ როგორ არის ნამუშევარი იმაზე, რომ ტერმინი თვითონ ორი საქართველო. ეს არის რუსეთის მცდელობა, ისევ გაყოს საქართველო, მაგრამ ეს თუ ადრე მოახერხესავით, რომ გაყვეს საქართველო, ეს აღარ მოხდება. ორი საქართველო აქ არ არის. აქ არის საქართველო და იქით არის ოკუპანტის მიერ დაქირავებული ძალა, რომელიც ცდილობს, რომ ჩვენ გავყოს. ეგეთი რამე არ მოხდება. ახლა ნებისმიერი ვინც კიდე ფიქრობს, რომ იქნება და ქოცები მართლები არიან, აი უმარტივესია, რაც თქვეს რა შეასრულეს, ვინ დაუნიშნა რუსეთს აქ რეისები, ვინ გაუღო კარი ბოლომდე შემოდით და ვინ ჩააბარა ბიზნესები, ვინ აქებს პუტინიდან დაწყებული ლავროვი და ისინი რო ყავს კიდე ვიღაც ქალები სიმონიანი და ეგენი, ვინ აქებს ამ თავრობას, უნდა მიხვდეთ რა ხა როგორ არის ორად გაყოფილი ქართველი რომელიც ოკუპანტისკენ არის იმას საქართველოსთან არაფერი კავშირი არ აქვს ქართული სახელის და გვარის გარდა ეგრე ჩემი ზაღსაც ჩემი გვარი უწერია მაგრამ ადამიანი ხო არ არის ძაღლია კაცო და ძალიან მიყვარს ხო ასე რომ მარტო სახელებმა და გვარებმა არ მოგატყუოთ არა ხარ თქვენ ქართველები ვინც ოკუპანტს თუნდაც იმის შიშით რომ ვაიმე აქ რაღაცა არ მოხდეს ემორჩილები არა მორჩა და გათავდა ქართველის მაიდენტიფიცირებელი თვისება მრავალთაგან ერთ-ერთი და უმთავრესი არის უტეხობა არ გატყდა და დამთავრდა რა მორჩა ერთს გავიხსენებ ადრეც მაგახსენებო 9 აპრილს როდესაც საქართველოში ჩვენ ხოცავდნენ ქართველებს როდესაც ხოცავდნენ რუსები ციმბირში მაშინ ქართველები რუსების ჯარში მსახურობდნენ ციმბირის ერთ-ერთ ნაწილში სამხედრო ნაწილში მსახურობდა 300 ქართველი და იმათ უფრო ადრე იცოდნენ რომ მოხდებოდა დარბევა ამ სვერბლით სისხლი გამოიდინეს ხელებიდან შეაგროვეს და თეთრ ნაჭერზე დააწერეს ჩვენ თქვენთან ვართ ქართველებო ხო და იპოვნეს რასაკვირველია ეს და გამოიტანეს ეს დროშა პლაცს ეძახდნენ იმ მოედანს სადაც იკრიბებოდა პოლკი და დააფინეს მიწაზე მოაწყეს მთელი ეს პოლკი და აბა ქართველებიო რა ვინც ხართო ერთი ნაბიჯით წინს უყველა და 300 კაცი გადმოვიდა ან აი საოცარი ანალოგია 300 არაგველთან აი შეიძლება ითქვას რა გადმოდგეს ეს 300-მა ქართველმა ნაბიჯი ის ბიჭები დღესაც არიან აქ მე ერთს ვიცნობ მაგარი გადმოდგეს ნაბიჯი და აბა ეს რა არისო აქო და გადაუარეთ ეხლა ვინ გადაავლიდა რომელი ქართველი ჭკვატ ყოფილი გადაავლიდა მაგას ხო და
რასაკვირველია, კაცრი უარი მიიღეს. კარგიო და მაშინ მთელ პოლკს უბრძანეს, აბა ეხა მოეწყეთ და სულ ყველამ გადაუარეთ. ციმბირში, რუსეთის აი შუაგულში რა. ამ 300-მა ქართველ მაშინ ესეთი ილეთი იყო რა, სამხედრო კამარს იზრობდნენ, ხელზე იხვევდნენ და საბრძოლო იარაღად იყენებდნენ. 300-მა ქართველმა რო წაიძრო ეს კამრები და რო შემოარტყეს ალყა და არავინ არ გადმოდგათ ნაბიჯი თორე დედას გიტირებთო. ვერც ერთმა ვერ გაბედა, ვერ გაუბედეს აი 300 ქართველს. ფეხები ვერ მოჭამეს ძირში. ის დროშა მე დაკეცეს და გამოაგზავნეს საქართველოში. ის დროშა არ ვიცი ახლა აქ სად არის, მაგრამ ეს ფაქტი არსებობს. გესმით? აი კიდე გახსენებთ რა, რომ აი ეს უტეხი ხასიათი არის პირველი მაიდენტიფიცირებელი ქართველის და ქართველობის და ვერ წაართმევთ, გამორიცხულია, ვერ გატეხავთ, ვერ გაბზარავთ, წადით ქაჯანასე არ იყოს რა ამ კოცებს რა. ასე რომ აი ეგეთი ხალხი ვარ და ეგეთი ხალხი დგას დღეს რუსთაველზე. და კიდევ ძალიან გიქაქანეთ, მაგრამ რა ვქნა. არა, კაცო პირიქით. აი ეს ჯგუფები რო იქმნება, ხო. ვიღაცა შეიძლება მოეჩვენოს, რომ კიდე გაყოფილია იქ რაღაცა სხვა ჯგუფი, მესხების ჯგუფი, რაჭველების ჯგუფი, ეს გაყოფა კი არა. ეს არის გაერთიანების აქცია. რა თქმა უნდა. აი, სხვადასხვა ჯგუფები როგორ ვერთიანდებით საქართველოსთვის წინახაზე, რომელიც მდებარეობს რუსთაველზე ამ შემთხვევაში. ასე რომ ეს არის გაერთიანების აქცია და გენაცვალეთ ქართველებს. ვაჰ, ძალიან კარგი და საინტერესო საუბარი იყო. ძალიან დიდი მადლობა კახა იმისათვის, რომ მოხვედი. ეხა ესეთ რთულ ვითარებაში ყოველთვის რთულია ხოლმე, მე რამდენი თვამამთ აქ ყველაფერს ყოველთვის იუმორით შეხედო, იმიტომ რომ ქვეყანაში ძალიან მძიმე ვითარებაა და არაფერი არ უჩანს იმის პირი, რომ რაღაცნაირად ეხლა უცებ ამ ეტაპისათვის განიმუხდება, ყველაფერი წინ არის, მაგრამ ისევ და ისევ ისეთი ანალოგი მოიყვანე, რომ ეგეთი ანალოგები ჩვენ ძალიან დიდი მეც გვაძლევს ზოგადად ცხოვრებაში. დიახ, აი ეს არის მართლა ნამდვილი ღირსება და არა ის ღირსება, რომელთაც ვითომ ევროპაში შევდივართ. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ჩვენ მაყურებელს, რომ გვიყურებ და კახა გოგიძე კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებით შეიძლება კახან. მადლობა. მადლობა შენ. ჩვენ რა თქმა უნდა ტრადიციულად შევხვდებით ერთმანეთს ერთ კვირაში, რა თქმა უნდა მთავარ არხზე და რა თქმა უნდა პარასკევს. Just keep up in that clutch. After us, no one will get A+. My style is dangerous and I can start the bus. So I crush for MC, turn them all to dust. And plus, when DJ cuts it and the party nuts, and so it's us, that's right. Hard to touch, electronic so sunny, we got much too much. So I come in, I try not to make a fuss. Never in a rush, I make sure the style is plush. See me at the card table, everything flush, so don't rush, just hush.